2021 წლის მასწავლებლთა სერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში პირველი ვარიანტი ამოცანა ნომერი 16. გლუ ჰორიზონტალურ ზედაპირზე ორივე სიჩქარით მოძრავი m მასის ძელაკი ეჯახება იმავე მიმართულებით v სიჩქარით მოძრავ უცნობი mx მასის ძელაკს. ამის შემდეგ ძელაკები ერთად აგრძელებენ მოძრაობას 1.25 მიასეთი v სიჩქარით, როგორც ნახат ზიანაჩვენები და გვეკითხებიან რისი ტოლია უცნობი mx მასის სიდიდე. მოცემული გვაქვს, ჩავწეროთ მოცემულობა. მოდით ეს იყოს პირველი სხეული დაუშვათ, ეს იყოს მეორე სხეული და ეს იყოს დაჯახების შემდეგ მესამე სხეული, დაჯახების და შეწებების შემდეგ. მოცემულობით პირველი სხეულის მასა m1 ტოლი არის m-ის. m2 მასა მეორე სხეულის მასა პირობით ტოლია mx-ის. m3 დაჯახების და შეწებების შემდეგ ტოლი იქნება, რადგანაც ერთმანეთს შეეწებებს, ამ მთლიანი სხეულის მასა იქნება m-ს დამატებული mx-ი. შესაბამისად, პირველი სხეულის სიჩქარე, როგორც ნახაზიდან ვხედავთ, v1 ტოლი არის 2v-ს-ი. შესაბამისად v2 არის v-ს ტოლი და v3, როგორც ხედავთ, არის 1.25v. და გვეკითხებიან, რისი ტოლი არის უცნობი mx მასა. mx მასა გვაქვს ვასაგები. მოდით ამ ამოცანის ამოსახსნელად გამოვიყენოთ იმპულსის შენახვის კანონი, რომლის თანახმადაც იმპულს ჩაკეტის სისტემის თუ განვიხილოთ ჩაკეტის სისტემას, იმპულსთა ჯამი დაჯახებამდე ტოლი არის იმპულსთა ჯამის დაჯახების შემდეგ. შემოვიტანოთ x ღერძი ჰორიზონტალურად მარჯვნივ, ეს იყოს დაუშვათ x ღერძი და ჯერ ვექტორულად ჩავწეროთ მოდით იმპულსის შენახვის კანონი, ვექტორულად m1 v1, m2 v2, იმპულსთა ჯამის დაჯახებამდე ტოლი უნდა იყოს იმპულსის დაჯახების შემდეგ სხეულის მასა გაუხდა m3, ხოლო სიჩქარე v3. და დავაგეგმილოთ ახლა ეს განტოლება x ღერძზე. m1 პირობით არის m-ი, გამრავლებული v1 არის 2v, გეგმილი იქნება აგრეთვე 2v-ს ტოლი. დამატებული m2 პირობით არის mx-ი, ეს გამრავლებული v2 არის v-ს ტოლი, რომლის გეგმილი აგრეთვე x ღერძზე იქნება v, ეს ტოლი არის m3 არის მოცემულობით m-ს პლუს mx-ი, გამრავლებული v3-ზე, რომელიც 1.25v არის, მისი გეგმილი x ღერძზე მოგცემს 1.25v-ს. ახლა ტოლობის ორივე მხარეს v-ზე თუ გავყავთ ეს v-ები შეგვეკვეცება. და რა დაგვრჩება საბოლოოდ 2m-ს პლუს mx-ი ტოლი ყოფილა 1.25m-ს პლუს mx-ი. საიდანაც ჭხილებს თუ გავხსნით ტოლობის მარჯვენა მხარეს მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის 1.25m-ს პლუს 1.25mx-ი. მოდით ახლა ემიანი წევრები მარცხნივ დავალაგოთ ტოლობის, mx წევრიანები მარჯვნივ მივიღებთ 1.25-ს თუ მარცხნივ გადმოვიტანთ 2m-ს მინუს 1.25m-ი, შესაბამისად ტოლი იქნება 1.25mx გამოკლებული mx-ი. საიდანაც გამოგვივა ჩვენ, რომ 0.75 მიასედი m-ი ტოლი ყოფილა 0.25mx-ის. აქედან mx-ი ტოლი იქნება 0.75m-ის ფარდობისა 0.25-თან. ეს კი ტოლი არის 3m-ის. ანუ საბოლოოდ დავწეროთ პასუხი mx-ი ტოლი ყოფილა 3m-ის. ეს კი არის პასუხი D.